დღევანდელი ჩვენი ლექციის თემა არის პიროვნული თვისებები და ფასეულობები. ამ ლექციაში ჩვენ განსაკუთრებით გავამახვილებთ ყურადღებას ადამიანის პიროვნული თვისებებზე, რამდენადაც სწორედ პიროვნული თვისებები განაპირობებენ ადამიანების ქცევას. Თუ გვინდა უკეთესად გავიგოთ ვინმეს ქცევა ორგანიზაციაში, ამას მისი პიროვნული თვისებების შესწავლით მოვახერხებთ. Სწორედ პიროვნული თვისებების ცოდნა აძლევს მენეჯერებს ქცევის უკეთესად გაგების საშუალებას და ამის საფუძველზე ორგანიზაციის პროდუქტიულობის გაზრდის შესაძლებლობას. Ასევე მნიშვნელოვანია ფასეულობების, რომლებიც ადამიანის სამსახურთან დაკავშირებული ქცევის უმეტეს ნაწილს აყალიბებს. ამ თავის წაკითხვის შემდეგ სტუდენტმა უნდა შეძლოს ახსნას, რა ფაქტორები განსაზღვრავს ადამიანის პიროვნულ თვისებებს. პიროვნული თვისებების ტიპის მაიერბრიქსის ინდიკატორის დასახელება. Პიროვნული თვისებების დიდი ხუთეულის მოდელის ძირითადი ნიშნების თვისებების განსაზღვრა. ახსნა იმისა, თუ როგორ ახდენს პიროვნული თვისებების სამსახურში ქცევის პროგნოზირებას. Საბოლოო და ინსტრუმენტული ფასეულობების შეპირისპირება. Თანამედროვე სამუშაო ძალის მთავარი ფასეულობების დასახელება და ეროვნული კულტურის ფასეულობის ფოფსიდისეური ხუთი განზომილების განსაზღვრა. Პირველ საკითხს ვიწყებთ ჩვენ პიროვნული თვისებების გარჩევით და ამასთანავე აღნიშნავთ, რომ პიროვნული თვისებები ეს არის დინამიკური ცნება, რომელიც აღწერს ადამიანის მთლიანი ფსიქოლოგიური სისტემის ზრდასა და განვითარებას. Პიროვნული თვისებები არის იმ საშუალებების ჯამი, რომლითაც პიროვნება მოქმედებს ან ურთიერთქმედებს სხვებთან. Მას ხშირად ადამიანის მიერ გამოვლენილ გაზომვად თვისებებსაც უწოდებენ. პიროვნული თვისებების შესახებ მრავალი გამოკვლევაა ჩატარებული. Არსებობს პიროვნული თვისებების შესახებ ადრინდელი გამოკვლევები, რომელიც არის მცდელობა გაარკვიოს და განსაზღვროს ის ძირითადი თვისებები, რომელიც ადამიანის ქცევას ახასიათებს. Ყველაზე გავრცელებული თვისებები, რომელიც გამოკვლეულია, არის სიმოწვე, აგრესიულობა, მოჩილება, სიზარმაცე, ელდგულება, სიმხდალე. Როცა ეს თვისებები ბევრ გარემოებაში ვლინდება, მას ინდივიდუალურ მახასიათებლებს უწოდებენ. Ინდივიდუალური მახასიათებლები არის ის თვისებები, რომელიც აღწერს ინდივიდის იმ ქცევას, რომელიც ხშირად ვლინდება სხვადასხვა სიტუაციაში. კვლევარები დიდ ყურადღებას უთმობენ ინდივიდუალურ მახასიათებლებს, რადგან მიიჩნევდნენ, რომ ეს თვისებები მენეჯერებს თანამშრომელთა შერჩევის, ადამიანის სამუშაოსთან შეთავსებისა და კარიერაში დაწინაურების შესახებ გადაწყვეტილების მიღებაში დაეხმარებოდათ. მაგრამ მათ მიერ შედგენილი მახასიათებლები თვისებების გრძელი სია იყო, რაც ორგანიზაციაში გადაწყვეტილების მიღებებს პრაქტიკულად არცთუდით დახმარებას უწევდა. გამონაკლის წარმოადგენს მაიერსბრიგსის ინდიკატორი და დიდი ხუთეულის მოდელი. ბოლო 20 წლის მანძილზე ეს ორი მიდგომა გახდა პიროვნული თვისებების განსაზღვრისა და კლასიფიცირებისათვის მნიშვნელოვანი საშუალება. ორივე მათგანი იყენებს კითხვას მახასიათებლების დადგენისა და მათი კლასიფიკაციისათვის. მაიერბრიგსის ინდიკატორი მსოფლიოში ყველაზე ფართოდ გამოყენებული საშუალებაა. Respondentებს უსვამენ სხვადასხვა სიტუაციურ კითხვებს და ხდება მათი პასუხების კატეგორიზაცია 4 ნაწილად. Და სწორედ აი ამით იდგინდება შემდეგ პიროვნული თვისებათა ტიპი. აი ეს კატეგორიზაცია ჩვენ შეიძლება განვიხილოთ შემდეგნაირად. პირველი ექსტრავერტი, ინტროვერტი, პირისპირ.
ისტრავერტი ადამიანები არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც უფრო კომუნიკაბელურები, მეგობრულები და საკუთარ თავში დაცინებულები არიან. მათი მოპირდაპირე მხარე ეს არის ინტროვერტები, რომლებიც შედარებით ცხნარები და მოწყვეტი არიან. შემდეგი შემეცნებელი ინტუიციური სპირისპირ. შემეცნებელი ტიპები პრაქტიკულები არიან და რუტინასა და წესრიგს არჩევენ ყოველთვის. ისინი ყურადღებას დეტალებზე ამახვილებენ, მაშინ როდესაც ინტუიციის მქონენი არაცნობიერ პროცესებს ეყრდნობიან, ხოლო მოვლენებს ფართოდ, უფრო გაცილებით ფართოდ ხედავენ. მოაზროვნე მგრძნობიარე სპირისპირ. მოაზროვნე ტიპები პრობლემების გადასაწყვეტად გონებასა და ლოგიკას იყენებენ. მგრძნობიარე ტიპები კი პიროვნულ ფასეულობებსა და ემოციებს ეყრდნობიან. გამჯელი აღმქმელი სპირისპირ. გამჯელ ტიპებს ყველაფრის კონტროლი სურთ და უჩვენიათ, რომ მათი სამყარო მოწესრიგებული და სტრუქტურული იყოს. აღმქმელი ტიპები კი პირიქით, დამყოლობითა და სპონტანურობით გამოირჩევიან. მაიერ-ბრიგსის ამ კლასიფიკაციის საფუძველზე შედგენილია 11 პიროვნული თვისების ტიპი. პიროვნული თვისებების ამ ფორმით გამოკვლევა შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი საშუალება თვითშეგნების ამაღლებისა და კარიერულ წესვლაში ხელმძღვანელობისათვის, მაგრამ სამწუხაროდ მაიერ-ბრიგსის ინდიკატორის შედეგები არ არის დაკავშირებული სამუშაო შესრულებასთან. სამუშაო ადგილის კანდიდატთა შორის შესარჩევ ტესტად ის არ უნდა იქნას ალბათ გამოყენებული. შედარებით უფრო სრულყოფილია და განსხვავებულ ფორმას წარმოადგენს დიდი ხუთეულის მოდელი. პიროვნული თვისებების ამ მოდელს მრავალი გამოკვლევა უჭერს მხარს. დადასტურებულია, რომ პიროვნული თვისებების ამ მოდელისეული კატეგორიები პოზიტიურად არის დაკავშირებული სამუშაო შესრულებასთან და შესაძლებელია გამოყენებული იქნას სამუშაოზე ადამიანების შესარჩევად. განვიხილოთ დიდი ხუთეულის ფაქტორები. პირველი ეს არის ექსტრავერსია. ეს კატეგორია გვიჩვენებს, რომ ადამიანები კომფორტულად გრძნობენ თავს ურთიერთობებში. ექსტრავერტები არიან კომუნიკაბელურები, გაბედულები, მეგობრულები, ინტროვერტები პირიქით, თავშეკავებულები, მშიშრები და წყნარები. შემდეგ თანხმობისათვის მზაობა არის ადამიანის მიდრეკილება და ემორჩილოს სხვებს. თანხმობისათვის მზადყოფი ადამიანები თანამშრომლობის მოსუზნენი, თბილები და მიმდობები არიან. ადამიანები, რომლებიც დაბალ ქულას იღებენ ამ კატეგორიაში კი ცივები, არასასიამოვნონი და ანტაგონისტები. კეთილსინდისიერება, ეს არის ეგრეთ წოდებული სანდოობის საზომი. კეთილსინდისიერი ადამიანი არის პასუხისმგებლობის გრძნობის მქონე, ორგანიზებული, საიმედო და შეუპოვარი. ისინი, ვინც ამ კატეგორიაში დაბალ ქულებს იღებენ, პირიქით უგულისყურები, არაორგანიზებულები და არასანდოები არიან. შემდეგი ემოციური სტაბილურობა. ადამიანის შესაძლებლობა აიტანოს სტრესი. ემოციურად სტაბილური ადამიანები არიან შვიდები, თავდაჯერებულები და საიმედონი. ის ადამიანები კი, რომლებიც ამ კატეგორიაში მაღალ უარყოფით ქულას იღებენ, არიან ნერვიულები, გაღიზიანებულები, დეპრესიულები, დაუცველები. გამოცდილებისადმი ღიაობა ნიშნავს პიროვნების ინტერესთა მრავალფეროვნებასა და სიახლისაკენ სწრაფვას. ადამიანები, რომელთაც გამოცდილებისადმი ღიაობა ახასიათებს, არიან შემოქმედნი და ხელოვნების აღმქმელები. ამ კატეგორიის საწინააღმდეგო მხარის წარმომადგენლები არიან კონსერვატიულები, რომლებიც მხოლოდ მათთვის ახლობელ გარემოში გრძნობენ თავს კომფორტულად. კვლევები დადასტურებულია, რომ მხოლოდ დიდი ხუთეულის პიროვნული თვისებების განზომილებებს შეუძლიათ ორგანიზაციაში ადამიანების ქცევის პროგნოზირება, რასაც მეტად დიდი მნიშვნელობა აქვს დამქირავებლებისათვის. გასათვალისწინებელია ერთი ფაქტიც, რომ
მხოლოდ დადებითი პიროვნული თვისებების მქონე ადამიანი შეიძლება სრულებითაც არ იყოს რაიმე კონკრეტული სამუშაოსათვის შესაძლებელი. მაგალითად, ნერვიულობამ რეალურად შეიძლება ხელი შეუწყოს სამუშაოს შესრულებას. წარმოვიდგინოთ აქციების გამყიდველი პიროვნება. იმ შემთხვევაში, თუ მას არ შეუძლია ყველა მის ხელთ არსებული ალტერნატივის საფუძვლიანად გაანალიზება და არასოდეს არ ნერვიულობს შეცდომებით გადარიცხვებზე, შეიძლება საშიშროება ვერ დაინახოს, ვთქვათ, ახლა ჩამოყალიბებული არასტაბილური კომპანიის აქციების ყიდვაში და ზიანი მოუტანოს საკუთარ ფირმას. ასე რომ, უარყოფით ემოციურ სტაბილურობას, რაღაც შემთხვევაში სამუშაოს შესრულების ხელშემწყობი ასპექტით შეიძლება ჰქონდეს. ეხლა განვიხილოთ ის ძირითადი პიროვნული თვისებები, რომლებიც გავლენას ახდენენ ორგანიზაციის ქცევაზე. თუ ჩვენ შევაფასებთ ზოგიერთ პიროვნულ თვისებებს, დავინახავთ, რომ მათ შეუძლიათ ორგანიზაციის ქცევის ორგანიზაციაში ქცევის მნიშვნელოვანი პროგნოზირება. ასეთები არის მაგალითად თვითშეფასება, მაკიაველიზმი, ნარცისიზმი, თვითკონტროლი, რისკის გაწევა, ატიპის პიროვნული თვისებები და პროაქტიური პიროვნული თვისებები. გავაჩიოთ ყველა მათგანი. შინაგანი თვითშეფასება. ეს არის საზომი, თუ რამდენად მოსწონს ან არ მოსწონს ადამიანს საკუთარი თავი. ამის მიხედვით ადამიანები არიან მაღალი შინაგანი თვითშეფასების ან დაბალი შინაგანი თვითშეფასების მქონენი. ადამიანის შინაგან თვითშეფასებას ორი მთავარი ელემენტი განსაზღვრავს. ეს არის საკუთარი თავის შეფასება პირველი და არის ასევე კონტროლის ლოკუსი. მაღალი შინაგანი თვითშეფასების მქონე ადამიანებს მოსწონთ საკუთარი თავი და მიაჩნიათ, რომ ეფექტურები, უნარიანები არიან და შეუძლიათ გარემოს კონტროლი. ასეთი ადამიანები უფრო წარმატებულები არიან, ვინაიდან ისინი ისახავენ ამბიციურ მიზნებს და დაჟინებით მიდიან მისი მისაღწევად. დაბალი შინაგანი თვითშეფასების მქონე ადამიანებს არ მოსწონთ საკუთარი თავი და ეჭვქვეშა ყენებენ თავიანთ უნარს და ამასთანავე თვლიან, რომ არ შეუძლიათ გარემოზე გავლენის მოხდენა. კონტროლის ლოკუსი არის ადამიანის წმენის დონე, თუ რამდენად მართავს იგი საკუთარ ბედისწერას. ინტერნალები არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ შეძლებენ მათთან დაკავშირებული მოვლენების კონტროლს, ხოლო ექსტერნალებს კი სჯერათ, რომ მათთან დაკავშირებულ მოვლენებს გარეშე ძალები აკონტროლებენ. მაგალითად ისეთები, როგორიც არის ბედი ან შანსი. სამსახურით კმაყოფილების მხრივ, დადებითი შინაგანი თვითშეფასების მქონე ადამიანებს სამსახური უფრო საინტერესოდ მიაჩნიათ, რასაც შედეგად უფრო მეტი კმაყოფილებაც მოხდება. რაც შეეხება სამუშაო შესრულებას, დადებითი შინაგანი თვითშეფასების მქონე ადამიანები უკეთესად ასრულებენ სამუშაოს, რადგან ისინი უფრო ამბიციურ მიზნებს ისახავენ და ჯიუტად ცდილობენ ამ მიზნის მიღწევას. შეიძლება თუ არა ვინმეს გადაჭარბებული დადებითი თვითშეფასება ჰქონდეს და რა ხდება, როცა ვინმე ფიქრობს, რომ ის ნიჭიერია, მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ არის. გამოკვლევებმა დადასტურა, რომ ბევრი მათგანი ასეთი ძალიან თავდაჯერებულია და იმის მენამ, რომ შეცდომებს არ უშვებს, ხშირად შეიძლება არასწორი გადაწყვეტილების მიღებამდე მიიყვანოს აი ეს პირები. მეორე, რომელიც შეიძლება დავახასიათოთ აქ, როგორც პიროვნული თვისება, რომელიც გავლენას ახდენს ორგანიზაციულ ქცევაზე, ეს არის მაკიაველიზმი.
მაკიაველიზმი პიროვნული თვისებებს წარმოადგენს, განსაზღვრულ პიროვნულ თვისებებს წარმოადგენს და მან სახელი ნიკოლო მაკიაველის მიხედვით მიიღო. ნიკოლო მაკიაველი, რომელიც მე-16 საუკუნეში ძალაუფლების მოპოვებისა და გამოყენების შესახებ წერდა. ასეთი ადამიანი, ანუ ამ ტიპის ადამიანი არის პრაგმატული, ემოციურად თავშეკავებულობას ინარჩუნებს და თვლის, რომ მიზანი ამაკლებს საშუალებას. თუ გამოდგება, გამოიყენე მაკიაველური თვალსაზრისის შესაფერისი გამოთქმა. ძლიერი მაკიაველური თვისებების მქონე ადამიანი უფრო მეტს მანიპულირებს, უფრო მეტად იმარჯვებს, ნაკლებად დამყოლია, თვითონ და სხვებს უფრო მეტად ასმუნებს. ადამიანში მაკიაველური თვისებები ძლიერდება, როცა ისინი უშუალოდ ურთიერთქმედებს სხვა ადამიანებთან. ასევე გარემოში მინიმალური კანონები და წესებით მოქმედებს, რომელიც იმპროვიზაციის თავისუფლებას აძლევს მას. გამარჯვებისთვის არის შეუსაბამო დეტალები სუსტ მაკიაველურ ემოციურად სუსტ მაკიაველებს ემოციურად აღელვებს. აი ესეთი არიან ძირითადად მაკიაველები. ეხლა განსაზღვროთ, არიან თუ არა ძლიერი მაკიაველები კარგი თანამშრომლები. აქ პასუხი დამოკიდებული იქნება სამუშაოს ტიპზე და სამუშაოს შესრულების შეფასებისას ეთიკის გათვალისწინებაზე.